სამომშვიდო ვისაუბრეთ ერთშია ქრონიკარვა საათზე პრაგმატული პოლიტიკა და საქართველოს ინტერესების დაცვა მშვიდობით ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ. საარჩევნო კამპანიის პარალელში ქართული ოცნების გასვლითი რეგიონული ღონისძიებები დღეს ცხეთამთიანეთიდან იწყება. უძველეს ისტორიულ ქალაქში სვეტიცხოვლის მიმდებარედ მოსახლეობასთან შეხვედრა ამ წუთებში იწყება. სიტყვით გამოვლენ მართველი პარტიის ლიდერები და ქართული ოცნების საპატიო თავმჯდომარე. პირდაპირ ეთერში ვთავთ ცხეთას. მოგესალმებით მეგობრებო. მივესალმები მცხეთის, დუშეთის, თიანეთის, ყაზბეგის წარმომადგენლებს. მივესალმები მთავრობის წევრებს. მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. მივესალმები ქართულ საზოგადოებას, მთელ საქართველოს, ჩვენს ემიგრანტებს დიდი პატივისცემით. ჩვენ უკვე დავიწყეთ წინასაარჩევნო კამპანია. ახლა დღეს ვიწყებთ რეგიონულ შეხვედრებს თქვენთან. ჩვენო ძირფასებო და გვიწევს ისეთი საარჩევნო კამპანიის წარმოება, რომლის ფინალიც არის არჩევნები, რომელზეც არ არის მარტივი რამ დამოკიდებული, ეს არ არის სტანდარტული არჩევნები. გაცილებით მეტი ამ არჩევნებზე დამოკიდებული, ვიდრე ყველა სხვა სტანდარტულ მსგავს სიტუაციაში. ერთადერთი სიმარტივე, რაც ამ არჩევნებს თან ახლავს, არის ძალიან მკვეთრი განსხვავება თეთრსა და შავს შორის, ბოროტსა და კეთილს შორის, ტყუილსა და სიმართლეს შორის. არჩევანი შესაბამისად გამოდის ძალიან მარტივი. საკუთარ თავს ყველა ამ მომრჩეველმა უნდა დაუსვას შეკითხვა: რა არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქვეყნის თითოეული მოქალაქის მთავარი ოცნება, ქართული ოცნება? ერთიანი საქართველო, უცხოეთი მშვიდობა, ოჯახების კეთილდღეობა, შენარჩუნებული ტრადიციული ღირებულებები, რეალურად დამოუკიდებელი საქართველო, მართლმადიდებლური ფასეულობები და ასე შემდეგ. და თუ ამ ყველაფერზე ჩვენ ყველანი თან ხვდებით და აქ საკამათო არაფერია, შემდეგ კითხვაზეც მარტივი გამოდის პასუხი ძალიან. ვის პირობებშია გარანტირებული ეს ყველაფერი? ვის პირობებშია, ვისი მმართველობის, ვისი ხელისუფლების პირობებშია გარანტირებული მშვიდობა, დეოკუპაციის და ევროინტეგრაციის გზაზე სწორი სვლა, ტრადიციული და მართლმადიდებლური ღირებულებების და ფასეულობების შენარჩუნება და ვის პირობებში შეიძლება დაიტრაბახოს ქართველმა, საქართველოს მოქალაქემ, რომ საქართველოს შესახებ გადაწყვეტილებები მხოლოდ საქართველოში მიიღება? პასუხი აქაც ქართული ოცნებაა. უნდა გადავრჩეთ ფიზიკურად. უნდა გადავრჩეთ სულიერად და გავაგრძელოთ ღირსეული სვლა და განვითარება ევროპისკენ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით და ჩვენი ქართული იდენტობის, ქართული ეროვნული სულის და რწმენის შენარჩუნებით. მთელ მსოფლიოს უნდა დავანახოთ, რომ პატრიოტი ქართველის გარედან მართვა შეუძლებელია. ბევრი რამ შეიძლება დათმოს ქართველმა კაცმა თუ ქალმა, გარდა თავისუფლებისა და დამოუკიდებლობისა. ყველა გარეაქტორ შეგვიძლია მოუწოდოთ, რომ პატივის ცენტრ საქართველოში თანამშრომლონ მათთან, ვისაც ირჩევს ქართველი ხალხი, ვისაც ირჩევთ თქვენ, პატივცემლო მეგობრებო, და არა მათთან, ვისაც ისინი აირჩევენ და შეარჩევენ. ადამიანი, რომელიც თავის სამშობლოს ხიდის, მის პატრონსაც გაყიდის და პირველივე შესაძლებლობისთანავე გააკეთებს ამას. დაქირავებულ აგენტს პრინციპული მეგობარი, რა თქმა უნდა, ჯობია. ეს უნდა დაგვიჯერონ და ამაზე მეც აღარ გავაგრძელებ. ჩვენს ამომრჩეველს კი მოუწოდებთ, რომ მოგცენ გაცილებით მაღალი, ანუ საკონსტიტუციო დონის ლეგიტიმაცია, მეტი დამოუკიდებლობის, მეტი სიამაყის, მეტად გარანტირებული მშვიდობის, მეტი კეთილდღეობის, ეროვნული ღირსების და ტრადიციების დაცვის გაცილებით მაღალი ხარისხის უზრუნველყოფისათვის. იმისათვის, რომ ერთიან საქართველოში ასობით თაობის შემდეგაც კი ქართველს, აფხას, ოს და ასე შემდეგ ჩვენი ქვეყნის ყველა შვილს
იგივე მრწამსი მენტალობა და შეხედულებები კონდეს. ამის განმტკიცება და ჩადუღაბებას, ასე ვთქვათ, გაცილებით მაღალი ლეგიტიმაცია ჭირდება, ვიდრე ჩვეულებრივი უმრავლესობა. მოდი შევთანხმდეთ, რომ ჩვენ ერთმანეთს ვჭირდებით საერთო ქართული ოცნების აღდგენაში. ფაქტია, რომ ამ ქვეყანას ქართული ოცნების სასრულებისათვის დაჭირდა უთანასწორო ბრძოლა მშვიდობის, ღირსების, კეთილდღეობის, ევროპული ოჯახის წევრობის და სიამაყისათვის. და ჩვენ ამ ბრძოლაში აუცილებლად გავიმარჯვებთ, რადგან ყველაზე მთავარი ქართველი ხალხი და სიმართლე ჩვენს მხარესაა. მე დარწმუნებული ვარ თითოეულ თქვენგანს, ჩვენ ყველას ერთად მტკიცედ გვჯერა, რომ 2024 წლის 26 ოქტომბერი კიდევ ერთი ისტორიული გამარჯვების თარიღი იქნება. ახლა კი ტრიბუნასთან თხოვ პარტია ქართული ოცნების თავმჯდომარეს, ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს. მოგესალმები, ძვირფასო მეგობრებო. მივესალმები მცხეთა-მთიანეთის რეგიონის მოსახლეობას, ჩვენს ამაღდა ღირსეულ ხალხს. მივესალმები ქართული ოცნების ერთგულ ჯარისკაცებს, მხარდამჭერებს, ყველას, ვინც უკვე 12 წელია გვერდში უდგა ჩვენს პარტიას და თანამონაწილეა იმ ისტორიული ტრანსფორმაციული პროცესებისა, რომელიც ჩვენს ქვეყანაში მიმდინარეობს. მეგობრებო, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა თქვენი მხარდაჭერისთვის და მადლობა ერთგულებისთვის და ნდობისთვის. დღეს ჩვენ დავიწყეთ რეგიონული ღონისძიებები და პირველი შეხვედრა სწორედ თქვენს რეგიონში იმართება. ამ ისტორიულ ულამაზეს ადგილას მცხეთაში. ყველას კარგად გვახსოვს 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნები და ისტორიული გამარჯვება, რამაც რადიკალურად უკეთესობისკენ შეცვალა სიტუაცია ჩვენს ქვეყანაში. გვახსოვს, როგორი გაუსაზლისი ვითარება იყო იმდროინდელ საქართველოში. საშინელი ტერორი და შიში სუფევდა მთელს ქვეყანაში. ხდებოდა ხელისუფლების დაკვეთით შესრულებული მკვლელობები, ხალხის წამება და არაადამიანური მოპყრობა, ჩაგვრა, უსამართლობა, ბიზნესის რეკეტი, თავისუფალი სიტყვის ჩახშობა, არ არსებობდა თავისუფალი მედია, ხდებოდა სხვა უამრავი სისტემური დანაშაულებები. ამ და სხვა უბედურებასთან და ბოროტებასთან ერთად ნაციონალური მოძრაობის ანტიეროვნულმა ხელისუფლებამ თავიდან ვერ კი არა, არ აირიდა ყველაზე დიდი უბედურება, ომი. საქართველოში ჯერ დააბრუნეს რუსეთის ჯარი, რომელმაც ჩვენი ქვეყანა დატოვა 2007 წელს, ჩააბარეს ჩვენი ძირძველი ტერიტორიები და მოახდინეს მათი ოკუპაცია, დაუკარგეთ დამატებით 100-ზე მეტი სოფელი, რომელიც აგვისტოს ომამდე ცენტრალური ხელისუფლების კონტროლის ქვეშ იყო, ფაქტიურად აჩუქეს გადასცეს კოდორის ხეობა, მივიღეთ ათასობით დევნილი საკუთარ ქვეყანაში და დავკარგეთ ასეულობით ჩვენი გმირი სამხედროები, პოლიციელები, მოქალაქეები. და ყველას გვახსოვს, ომი დამთავრებული არ იყო, გმირების ცხედრები არ ყავდათ გამოყვანილი და დაკრძალული. რუსთაველის გამზირზე შეკრიბეს ჩვენი ხალხი და აზეიმეს ეს ყველაფერი. ხოლო შემდეგ ხელი მოაწერეს მოღალატეობრივ საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგო რეზოლუციას და რამდენიმე თვეში ისევ რუსეთს გადასცეს საკუთარი ნებით უამრავი სტრატეგიული ენერგეტიკული ობიექტები, სამხრივად გაუხსნეს უვიზო რეჟიმი და ცხოვრება გააგრძელეს ისე, თითქოს არაფერი არ მომხდარა მათ და მთელმა მსოფლიომ.
მალევე ომის დამთავრებისთანავე ჯერ დევნა დაუწყეს ჯარისკაცებს, პოლიციელებს, საჯარო მოხელეებს. შემდეგ სასტიკად გააძლიერეს ჩვენი ხალხის ჩაგვრა და ტანჯვა. ქვეყანაში იყო სრული უიმედოობა, უპერსპექტიობა და ნიჰილიზმი. ასევე გვახსოვს სააკაშვილის დაანონსებული ხედვა, რომ აშენებდა სინგაპურის მსგავს სისტემას, უფრო რა თქმა უნდა ესეთივე სინგაპურის მოდელი იქნებოდა, როგორიც ბჭყალებში დემოკრატიის შუქურას იყო თავად. იმდროინდელ საქართველოში არ არსებობდა, მეგობრებო, არავითარი თავისუფლება, არავითარი დემოკრატია, არავითარი ევროპასთან ინტეგრაცია არ მიმდინარეობდა. და ასეთი კაცი და მისი კრიმინალური ბანდა ხელისუფლებაში დარჩენას კიდევ 30 წელი აპირებდა, ანუ აპირებდა ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის ბოლომდე განადგურებას. და სწორედ ასე დროს, როცა ხალხს სამუდამოდ გადაწურული ჰქონდა ყოველგვარი იმედი, გამოჩნდა კაცი, რომელმაც ხალხს დაუბრუნა ეს იმედი, ჩვენი პარტიის დამფუძნებელი ბატონი ბიძინა ივანიშვილი. რომელმაც ჯერ დარაზმა გააერთიანა მთელი საზოგადოება და 2012 წლის 1 ოქტომბერს გაანთავისუფლა ხალხი ამ ურჩხულისგან და ჩვენი ქვეყანა გადაარჩინა. მას შემდეგ, მეგობრებო, ქვეყანაში დაბრუნდა თავისუფლება და დამყარდა მშვიდობა. თავისუფლება დაუბრუნდა ხალხს. 1 ოქტომბრის გამარჯვება მოიტანა ერთადერთი უპრეცედენტო, უწყვეტი 12 წლიანი მშვიდობიანი პერიოდი დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, რამაც განაპირობა ხელშესახები პროგრესი ყველა მიმართულებით. ქვეყნის ეკონომიკა სამჯერ გაიზარდა ეროვნულ ვალუტაში, 27 მილიარდი ლარიდან 85 მილიარდ ლარამდე. განვითარება და წინსვლა გვაქვს ყველა სფეროში: ჯანდაცვის, სოფლის მეურნეობის, წარმოების, ენერგეტიკის, განათლების, ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ძლიერდება დემოკრატიული ინსტიტუტები, ძლიერდებიან ძალოვანი უწყებები, რომლებიც იცავენ ჩვენი საზოგადოების ურთიერთობას და ჩვენი ქვეყნის სტაბილურობას. გვაქვს სერიოზული მიღწევები საგარეო პოლიტიკაშიც. ქვეყანა 12 წელში გახდა ევროკავშირის კანდიდატი. მივიღეთ ევროკავშირთან უვიზო რეჟიმი და თავისუფალი ვაჭრობა. გაიხსნა სხვა დიდი ბაზრები: ჩინეთის 1,400,000,000,000 ბაზარი, რუსეთის ბაზარი. მოხდა დივერსიფიკაცია და ქვეყანა გახდა უფრო სტაბილური და სიტუაცია უფრო პროგნოზირებადი. სწორედ თავისუფლების და მშვიდობის შედეგია, რომ ვითარდება დღეს ბიზნესი, იქმნება ახალი სამუშაო ადგილები, სიღარიბე და უმუშევრობა ისტორიულ მინიმუმამდე შემცირებული. ამასთანავე დაგეგმილი არაერთი მასშტაბური საერთაშორისო მნიშვნელობის პროექტების განხორციელება და, რაც მთავარია, მეორე მსოფლიო ომის შემდეგ ევროპის კონტინენტზე მიმდინარე ყველაზე რთული კრიზისის დროს, რუსეთ-უკრაინის ფართომასშტაბიანი ომის დაწყებისთანავე და ჯერ კიდევ მანამდეც უამრავი დესტრუქციული და პროვოკაციული მცდელობების მიუხედავად, რომელიც ხორციელდებოდა შიდა მტრების და გარე ძალების ერთიანი კოორდინირებული მოქმედებებით, მადლობა ღმერთს, ჩვენ შევძლეთ და შევინარჩუნეთ მშვიდობა და თავიდან ავერიდეთ ომი, ქაოსი და უბედურება. განადგურებისგან ვიხსენით ჩვენი ხალხი და ქვეყანა. მეგობრებო, 26 ოქტომბერს ისევ ეს ბოროტი ძალა უპირისპირდება ჩვენს ხალხს. უფრო ამჯერად უკვე სახეცვლილი, ხელოვნურად გაყოფილი და გაშლილი მრავალ ფრონტზე, ხალხის დასაბნევად და მოსატყუებლად. ამ დროს ჩვენ ხომ კარგად ვიცით, რომ არ არსებობს სხვა ალტერნატიული ძალა, არ არსებობს სხვა ალტერნატიული ოპოზიცია თუ კოალიცია, არც ძველი და არც ახალი ნაციონალური მოძრაობა, არამედ მათი სახელი უცვლელი, ეს არის კოლექტიური ერთიანი ნაციონალური მოძრაობა, ერთიანი ბოროტი და ანტიეროვნული ძალა, რომლის მიზანია მხოლოდ ხელისუფლებაში დაბრუნება, მხოლოდ პირადი ინტერესები, პირადი კეთილდღეობა, რომ მხოლოდ თვითონ იცხოვრონ კარგად, ისე როგორც ადრე ცხოვრდა ეს უსამართო ჩაგვრული ელიტა. მათი სურვილი ქვეყანაში კიდევ უფრო უარესი რეჟიმის შექმნა, ვიდრე მანამდე ჰქონდა შექმნილი. სამუდამო დიქტატურის დამყარება და ხალხის ბოლომდე დაჩაგვრა და განადგურება, ჩვენი ქვეყნის ინტერესების ღალატი და სხვა სახელმწიფოების ინტერესების გატარება, მათი მსახურება, ომი და ქაოსი.
ქართულმა ხალხმა სურფასო მეგობრები ეს უბედურება უკვე გამოსადა. უკვე ნახა თუ რამხელა განსაცდელი მოაქვს საკუთარი ხალხის და ქვეყნის ინტერესების მოღალატე აგენტურის მართველობას. ამიტომ 26 ოქტომბერს ისევ ჩვენი ლიდერის ბატონი ბიძინა ივანიშვილის წინამძღოლობით თქვენთან ერთად ჩვენს ხალხთან ერთად კიდევ ერთხელ უნდა გადავარჩინოთ ჩვენი ქვეყანა და აღარასოდეს აღარ უნდა მივცეთ ხალხის ჩაგვრებ ბორო ძალას ხელმეორე ჩვენი ქვეყნის და ხალხის განადგურების უფლება. სამწუხარო დღეს ისევ ეს ანტიეროვნული აგენტურა აცხადებს პრეტენზიას ხელისუფლებაში დაბრუნებაზე და გავიმეორებ რაც ბევრჯერ თქმულა რომ ასეთ ბოროტებას არათუ ხელისუფლებაში არამედ პოლიტიკაში დარჩენის საშუალება აღარ უნდა მივცეთ. 26 ოქტომბერს ჩვენი ხალხი გააკეთებს არჩევანს უმსად მშვიდობას შორის. აირჩევს კოლექტიურ ომის პარტიას ან მშვიდობის პარტიას. აირჩევს ან უცხო ძალების მსახურ, ხოლო საკუთარ ინტერესებზე მზრუნველ, ძირძველი ტერიტორიების და მიწა-წყალის გამყიდველ ძალას, ან აირჩევს ჩვენი ქვეყნის და ხალხის ინტერესების მსახურ, მშვიდობიან განვითარებაზე მზრუნველ ძალას. ისტორია გვასწავლის ბევრ მაგალითს, რომ ზოგჯერ ხალხი უკეთესის ძიებაში ირჩევს უარეს. ამიტომ ჩვენ მართებს სიფრთხილე და გონიერება. დღეს ქართულოსნებას ალტერნატივა არ ყავს. ვინაიდან იგი წარმოადგენს ერთადერთ პასუხისმგებლიან პოლიტიკურ ძალას, რომელიც არის მშვიდობის, კეთილდღეობის და ევროპული მომავლის გარანტი. სურფასო მეგობრებო, 2012 წლიდან მოყოლებული ჩვენ ერთად გავიმარჯვეთ ყველა არჩევნებში და ისევ ერთად ბრძოლით 26 ოქტომბერს გაიმარჯვებს ქართული ოცნება და ქართული ხალხი. გაუმარჯოს საქართველოს, მერტი იყოს ჩვენი პარველი. უნდა ვთხოვო სიტყვით მოგმართოს კახა კალაძეს, ჩვენი პარტიის ერთ-ერთ გამორჩეულ ლიდერს, გენერალურ მდივანს და ქალაქ თბილისის მერს. მოგესალმებით. ჩემო თანამებრძოლებო, მიხარია რომ ამდენ გულანთებულ ადამიანს ხედავ დღეს. მივესალმები ცხეთამთიანეთის მოსახლეობას. მივესალმები მთელ საქართველოს. ჩვენი ქვეყნის უძველესი დედაქალაქიდან. ამ წმინდა ადგილთან ასოცირდება ქართული ქრისტიანული კულტურა. ცხეთამთიანეთის მხარეში აღმართული ჩვენი ყველაზე დიდი სალოცავები. აქ არის დაბრძანებული უფლის კვართი, როგორც სიმბოლო ქრისტიანობასთან ქართველი ერის მარადიული კავშირისა. დიახ, ქრისტიანული კულტურა და ქართული ცნობიერება განუყოფელია, რადგან სწორედ ქრისტიანობა გახდა ის ფუნდამენტი, რამაც ქართველი ერი გაერთიანა და საფუძველი ჩაუყარა ერთიანი, ძლავრი ქართული სახელმწიფოს შექმნას. ამიტომაც არის, რომ ქართველისთვის სამშობლოს დამოუკიდებლობისთვის ბრძოლა მართლმადიდებლობის დაცვასთან არის გაიგივებული. ეს ბრძოლა, ჩემო მეგობრებო, დღესაც გრძელდება. ჩვენ ხედავთ, რა მასშტაბის შეტევა მოდის ქართულ ეკლესიაზე, ჩვენს ტრადიციებზე, ყველა იმ ფასეულობაზე, რაც ქართული სახელმწიფოს ფუნდამენტია. ფსევდოლიბერალიზმით შენიღბული ფაშიზმი ცდილობს გაანადგუროს თავარი ღირებულება, რაც ძვირფასია თითოეული ქართველისთვის: რწმენა, ოჯახი, სამშობლო. მეგობრებო, შემთხვევით არაა, რომ ქართული ოცნება წინასაარჩევნო შეხვედრებს მცხეთიდან ვიწყებთ. სწორედ აქედან ვაძლევთ საქართველოს მოსახლეობას თავარ პირობას. ძლიერი მართლმადიდებლური ეკლესიით, ძლიერი ოჯახის ინსტიტუტით, ქართული კულტურისა და ჩვენი ტრადიციების დაცვით,
მშვიდობიანი განვითარებით გავაგრძელებთ გზას მომავლისკენ, რათა გავამთლიანოთ და გავაერთიანოთ ჩვენი ქვეყანა და ღირსეული ადგილი დავიმკვიდროთ ერთიან ევროპულ ოჯახში. მხოლოდ მშვიდობით, მხოლოდ ღირსებით, მხოლოდ კეთილდღეობით, მხოლოდ ევროპისკენ. ეს არის ჩვენი დამოკიდებულება და მიდგომები თუ როგორ ხედავთ ჩვენი ქვეყნის მომავალს. ყველას კარგად ესმის გამოწვევები, რის წინაშეც აღმოჩნდა საქართველო. მართლა ძალიან რთულია. ჩვენ ნახეთ, როგორ ცდილობენ თეთრზე შავის მტკიცებას, როგორ უტიფრად გვიცხადებენ, რომ გამჭვირვალობის უფლება არ გვაქვს, როგორ ამკვიდრებენ დემოკრატიის სახელით ფაშიზმს, როგორ სურთ თავს მოგვახვიონ თავიანთი ინტერესები, რაც შეუთავსებელია ჩვენი ქვეყნის ინტერესებთან. თუმცა არ არსებობს იმაზე დიდი ძალა, რაც ჩვენს ერთობას მოაქვს. ამის მაგალითია 2012 წელს ბიძინა ივანიშვილის გარშემო გაერთიანებული ჩვენი მოსახლეობის ნება, რამაც ნიღაბი ჩამოხსნა დემოკრატიის შუქურად შერაცხულ სააკაშვილის რეჟიმს და ვარი უთხრა ძალადობას, სიცრუეს, ადამიანის უფლებების ფეხქვეშ გათელვას. ასეთი ერთობით, ასეთი მხარდაჭერით ჩვენ ყველანაირ დაბრკოლებას დავძლებთ, ყველანაირ სირთულის ბარიერს გადავლახავთ. ყველაზე დიდი ძალა ხართ თქვენ, ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა, რომელსაც ვერავინ წაართმევს არჩევანის უფლებას, იცხოვროს მშვიდობიან გარემოში, დაიცვას საკუთარი რწმენა და ტრადიციები და გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. მეგობრებო, თქვენი მხარდაჭერის გარეშე, თქვენი თანადგომის გარეშე შეუძლებელია რაიმე წარმატებაზე საუბარი. უნდა გვახსოვდეს 2024 წლის საპარლამენტო არჩევნები წყვეტს არა პოლიტიკური პარტიების ბედს, არამედ ქვეყნის ბედს, ჩვენი სამშობლოს მომავალს. ყველაფერი თქვენს ხელშია, ყველაფერი დამოკიდებულია ჩვენი ქვეყნის მოსახლეობაზე. ჯერა საქართველოს არჩევანი იქნება მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ სვლა. ეს ჩვენი ქვეყნის განვითარების, გამთლიანებისა და გაძლიერების საწინდარია. ეს ჩვენი შვილების ბედნიერი მომავლის გარანტია. ეს ჩვენი ვალია წინაპართა ხსოვნის წინაშე. გაუმარჯოს ჩვენს ქვეყანას, გაუმარჯოს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. მე დარწმუნებული ვარ, რომ 2024 წლის საპარლამენტო არჩევნებში გაიმარჯვებს მშვიდობა, გაიმარჯვებს ღირსება, გაიმარჯვებს ევროპისკენ ღირსეული სვლა. გაუმარჯოს ქართულ ოცნებას, გაუმარჯოს საქართველოს და ღმერთი იყოს ჩვენი ქვეყნის მფარველი. ქალბატონებო და ბატონებო, მოგეხსენებათ, რომ ქართული ოცნება ერთადერთი პარტიაა, რომელსაც საშუალება აქვს, რომ საქართველოს პარლამენტში, საკანონმდებლო ორგანოში ყავდეს თავისი წარმომადგენლები. ყველა 30-ვე დელეგატი ახალი კანონის თანახმად, როგორც ეს არის, მხოლოდ ქართულ ოცნებას ეყოლება საქართველოს პარლამენტი და თქვენ იცით, რომ ჩვენი მხრიდან დიტო ხუნდაძე არის დასახელებული დელეგატად ამ რეგიონს, ეყოლება ღირსეული წარმომადგენელი, რომელიც კახისთან, ირაკლისთან, ბატონ ბიძინასთან ერთად იბრძოდა და ერთი დღე არ გადაუხოვი ამ მთავარი ღირსეული კურსისთვის. მე მინდა ვთხოვო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს, მოგმართოთ სიტყვით შალვა პაპუაშვილი. მოგესალმებით. ჩვენ ვიწყებთ საარჩევნო კამპანიას, რაც ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნისთვის ამ უმნიშვნელოვანეს დროს საქართველოს მოქალაქეებისთვის კიდევ ერთხელ ნათლად და მკაფიოდ ქართული ოცნების მიზნებისა და ამოცანების გაცნობას. ჩვენი მიზნებისა და ამოცანების ჩვენ საარჩევნო მოწოდებაშია გაცხადებული, მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით, კეთილდღეობით ევროპისკენ. ნიშანდობლივია, რომ ჩვენი მსვლელობა ქართველ ხალხთან ერთად მცხეთიდან იწყება. ეს არის ადგილი, სადაც ერთიანდება ჩვენი სულიერი, ისტორიული და კულტურული თვითყოფადობა. ადგილი, სადაც თავს იყრის საქართველოს უძველესი და ახალი ქრისტიანული ეპოქა. ყოველი ქართველისთვის საკრალური და წმინდა ადგილი, საქართველოს ერთიანობის, ძლიერების და მარადიულობის ნიშანსვეტი. ეს მხარე კავკასიის კარია, საქართველოს ჩრდილოეთის კარიბჭის ღირსეული მცველი, სვეტიცხოვლის, გერგეთის სამების და ლაშარის ჯვრის მადლით განმტკიცებული.
სწორედ ამიტომაც არის ბევრი ბრძოლის, ბევრი გამარჯვების მომსწრე და მონაწილე მცხეთა, ერწოთიანეთი, ფშავი, ხევსურეთი, მთიულეთი, ხევი, გუდამაყარი, ქსნისხევი, საქართველოს ისტორიის ნამდვილი მემატიანე. ისტორიულმა ქარტეხილებმა საქართველოს ბევრი იარა დაუტოვა, დაკორტნა და დაგლიჯა ჩვენი სამშობლოს სხეული. ამიტომ არის ქართული ოცნების უმთავრესი ამოცანა, ჯერ კიდევ ცოცხალი იარების მოშუშება და ჩვენს ოს და აფხაზ თანამოქალაქეებთან ერთად ერთიანი, ძლიერი, ტრადიციების პატივისმცემელი, ღირსეული ქვეყნის შენება. ამ სანუკვარ მიზანს განუხრელად ჩირდება მშვიდობის შენარჩუნება, ვინაიდან ამ ომს მხოლოდ მშვიდობით მოიგებთ. ამ ადგილმა ყველაზე კარგად იცის, თუ რამდენად რთულ და საფრთხეებით სავსე რეგიონში ვცხოვრობთ. თუმცა ზუსტად ამ მდებარეობამ გამობრძმედა და ჩვენი ხალხის გენეტიკურ მეხსიერებაში ჩაბეჭდა ქარტეხილებთან ბრძნულად გამკლავების უნარი. დღესაც ისტორია მეორდება. დღესაც გვიწევს, რომ ტკიცეთ თანმიმდევრულად, ნაბიჯ-ნაბიჯ დავიცვათ საქართველოს ჩვენი ხალხის ინტერესები. და ეს მაშინ, როდესაც ცეცხლის ალში გაეხვა ლამის ნახევარი სამყარო. ეს მაშინ, როდესაც უსამშობლო ძალები ცეცხლზე ნავს ასხამენ და სარგებლის მიღების მიზნით საკუთარი ხელით არყევენ საკუთარ ქვეყანას. ამ თულ ჟამს ჩვენი ხალხის სიბრძნით ზურგამაგრებულები ტკიცეთ დავდექით, ერთგული დავრჩით ჩვენი ქვეყნის ინტერესების და არ დავუშვით ქვეყნის საომარ ველად გადაქცევა. თუმცა საფრთხეები არსად გამქრალა. ამიტომ ამ არჩევნებზე ხმას ვაძლევთ არამხოლოდ ამ ქვეყნის ხელისუფლებას, არამედ საქართველოს მშვიდობიანი მომავლის ხედვას. მეგობრებო, როცა ვსაუბრობ ღირსებაზე, პირველ რიგში გულისხმობ საქართველოს ეროვნული ინტერესების დაცვას. უსამშობლო ძალები იმასაც კი ცდილობენ, რომ ეროვნულ ინტერესებზე საუბარი სათაკილო გახადონ. მათ გასაგონად, ვინც სხვის დროშას იფიცებს და სხვის ჰიმნს იზეპირებს, მინდა ვთქვა, ეროვნული ინტერესები არის უპირველესი საზომი ყველა ღირსეული ერის, ღირსეული ქვეყნის და ღირსეული ხელისუფალის. ღირსებაა ჩვენი თვითყოფადობა და მისი პატივისცემა, საკუთარი კულტურისა და ტრადიციების შეცნობა და გააზრება. ღირსებაა შენი წინაპრების ღვაწლის დაფასება, ღირსებაა შენი ოჯახის, მეგობრების, ქვეყნის სიყვარული, ღირსებაა გიყვარდეს შენი სამშობლო და მას აყენებდე ყველაზე მაღლა. ამიტომაც ჩვენი გზა არის და იქნება ღირსეული, რადგან ამის გარეშე ყველაფერი ასკარგავს, უბრალოდ ფუჭია. ქართველი კაცი უაღრესად ამაყია და თავმოყარე, ნიჭიერი და მშრომელი. სხვაგვარად არ გვექნებოდა ეს სიდიადე, ჯვარი, სვეტიცხოველი თუ სამთავრო. ჩვენი ვალია ამ ნიჭის გამოსავლენად საუკეთესო პირობების შექმნა. ჩვენ ჯერ კიდევ გვიწევს წინა ხელისუფლების მძიმე მემკვიდრეობის გამოსწორება, თუმცა დღეს ჩვენ უკვე გავანახევრეთ უმუშევრობა, სამჯერ შევამციret სიღარიბე, გავაორმაგეთ ეროვნული შემოსავალი ერთსულ მოსახლეზე და ვართ ევროპის ლიდერი ქვეყანა ეკონომიკური ზრდის ტემპით. თითოეული ქართული ოჯახისთვის კეთილდღეობის არსებითად გაუმჯობესება არის ჩვენი დაპირებაც და მიზანიც, ვინაიდან მხოლოდ ეკონომიკურად ძლიერი საქართველო არის მშვიდობის, ერთიანობის და ევროკავშირში გაწევრიანების წინაპირობა. მეგობრებო, საქართველოს ევროპული გზა სწორედ აქ, ცხეთაში განისაზღვრა და მას ისტორიული ბეჭედი ქრისტიანობამ მეოთხე საუკუნეში დაუსვა. დღეს, როცა ქართული ქრისტიანობის აკვანთან ვართ შეკრებილები, უნდა გვახსოვდეს და სხვებსაც შინ და გარეთ შევახსენოთ, რომ ევროპა და ევროკავშირიც ქრისტიანულ ღირებულებებზე აღმოცენდა. სწორედ ეს ევროპული ღირებულებები არის საქართველოს, როგორც ევროპული ცივილიზაციის თანაშემოქმედის მთავარი ღერძი და ჩვენი მოსახლეობისთვის მიცემული პირობა ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე. ქვეყნის ისტორიაში იშვიათია მომენტები, როდესაც გადამწყვეტია მთელი ერის და ბერის, ქალის და კაცის, ახალგაზრდის და ასაკოვანის გამოსვლა და საკუთარი სიტყვის თქმა. თანამედროვე ისტორიაში ასეთი დღე ალბათ მხოლოდ დამოუკიდებლობის რეფერენდუმი იყო. მესამედი საუკუნის თავზე, 26 ოქტომბერს, ეს მომენტი ჩვენი ერის ცხოვრებაში კიდევ ერთხელ დადგება. და როგორც 1991 წლის 31 მარტს, ახლაც ქუდზე კაცი უნდა გავიდეთ და ვთქვათ:
გვინდა ვმართოთ თუ გვინდა რომ გმართონ. გვინდა ჩვენი ინტერესებით ვიმოქმედოთ თუ სხვების ინტერესებს მიუყვეთ. გვინდა მშვიდობა და აღშენებლობა თუ გვინდა ომიდან გრევა. გვინდა ღირსეულად გავაგრძელოთ საქართველოს ისტორია თუ გვინდა ჩვენ შვილებს მხოლოდ წიგნებში ასწავლიდნენ რომ ოდესმე დიდი ყოფილა საქართველო. გვინდა მამული, ენა, სარწმუნოება თუ გვინდა რომ ქართველებს სხვები გვიხსნიდნენ, რას გულისხმობდა ილია. სწორედ ამიტომ 26 ოქტომბერი ჩვენი დამოუკიდებლობის მეორე რეფერენდუმია, სადაც ყველამ, ვისაც თავზე ქუდი და მანდილი ახურავს, თავისი ღირსეული სიტყვა უნდა თქვას, მხოლოდ მშვიდობით, ღირსებით და კეთილდღეობით ევროპისკენ. დიდი მადლობა, ღმერთი იყოს ჩვენი სამშობლოს მფარველი. მერმა ჩვენგანმა უთანასწორო ბრძოლა ვახსენეთ და ისევე როგორც ეს ადამიანები განსაკუთრებული როლი და წინახაზზე დგომა უჭირავს და უწევს ამ ბრძოლაში საქართველოს პრემიერ-მინისტრს ირაკლი კობახიძეს, რომელსაც მინდა ვთხოვო სიტყვით მოგმართოთ. მოგესალმებით, ქალბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით საქართველოს გამორჩეულად ღირსეული და გამორჩეულად ლამაზი რეგიონის ხეთამთიანეთის თითოეული კუთხის წარმომადგენლებს, მოგესალმებით ქართული ოსნების წევრებს, მხარდამჭერებს, ადგილობრივი და ცენტრალური ხელისუფლების წარმომადგენლებს, მივესალმები ჩვენი პოლიტიკური გუნდის გამორჩეულ წევრს ბატონ დიმიტრი ხუნდაძეს, რომელიც 2012 წლიდან დგას ბრძოლის წინახაზზე და მარჩვენებზე არის ჩვენი დელეგატი მცხეთამთიანეთის რეგიონში. რეგიონულ საარჩევნო შეხვედრებს ვიწყებთ მცხეთაში, გაერთიანებული საქართველოს პირველ დედაქალაქში, ქალაქში, სადაც საქართველო ქრისტიანულ სახელმწიფოდ გამოცხადდა. სახელმწიფოებრიობა და ქრისტიანობა არის ორი უმთავრესი ღირებულება, რომლისთვისაც ქართველ ხალხს თავგანწირული ბრძოლა არასოდეს შეუწყვეტია. სახელმწიფოებრიობა და ქრისტიანობა არის დღესაც ის ორი ფასეულობა, რომლის დასაცავად არც ერთი ნაბიჯით უკან არ შეიძლება დავიხიოთ და არც დავიხევთ. ქართულმა ოსნებამ 2012 წლიდან დღემდე 8 არჩევნებში გაიმარჯვა. ყოველი არჩევნები იყო უკიდურესად პრინციპული ჩვენი ქვეყნისთვის. ყოველ არჩევნებზე წყდებოდა მშვიდობის, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, დემოკრატიისა და ეკონომიკური წინსვლის ბედი. საბედნიეროდ, ქართველი ხალხი არჩევანს ყოველთვის მშვიდობის, თავისუფლების, დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის, დემოკრატიისა და ეკონომიკური წინსვლის სასარგებლოდ აკეთებდა. შესაბამისად, გასული 12 წლის განმავლობაში საქართველოს ჰქონდა უპრეცედენტო წინსვლა ყველა მიმართულებით. ქართული ოსნების ხელისუფლება არის პირველი ხელისუფლება საქართველოს უახლეს ისტორიაში, რომლის დროსაც ქვეყანას ომი არ ჰქონია. 2012 წლის დემოკრატიული გარდატეხის შედეგად საქართველოში აღიკვეთა ადამიანების კლოლობის, წამების, არაადამიანური მოპყრობის სისტემური პრაქტიკა, გათავისუფლდა ბიზნესი, დამკვიდრდა მედია პლურალიზმი, ტარდება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, რის შედეგადაც ქვეყანაში მართლობას არა გარიდან დანიშნული აგენტურა, არამედ ქართველი ხალხის მიერ დემოკრატიული წესით არჩეული ხელისუფლება ახორციელებს. უწყვეტმა 12-წლიანმა მშვიდობამ საქართველოს მოუტანა უპრეცედენტო ეკონომიკური წინსვლა. მხოლოდ გასული 3 წლის მანძილზე საქართველოს ეკონომიკა დოლარში 2-ჯერ გაიზარდა და მაღალი ეკონომიკური ზრდა ახლაც გრძელდება. 3-ჯერ გაიზარდა სახელმწიფო ბიუჯეტი. ამოქმედა უპრეცედენტო მხარდაჭერის პროგრამა მაღალმთიან რეგიონებში მცხოვრები მოსახლეობისთვის. ამოქმედა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა და რამდენჯერმე გაუმჯობესდა მოსახლეობის სოციალური დაცვის პაკეტი. 72-დან 75 წლამდე გაიზარდა ადამიანების სიცოცხლის მოსალოდნელი ხანგრძლივობა. რამდენჯერმე გაიზარდა საავტომობილო გზების, სკოლების, ბაღების, სხვა ინფრასტრუქტურული ობიექტების მშენებლობის ტემპი. ყოველწლიურად ასობით მილიონი ლარით ფინანსდება სოფლის მეურნეობის პროგრამები, რამაც აგრარულ სექტორს უპრეცედენტო განვითარება მოუტანა. 5-ჯერ გაიზარდა ბიზნეს სექტორის ბრუნვა, 3-ჯერ გაიზარდა ხელფასები ბიზნეს სექტორში, 3-ჯერ გაიზარდა მრეწველობის ბრუნვა საქართველოში. განახევრდა უმუშევრობა, 700,000-მდე ჩვენმა თანამოქალაქემ დააღწია თავი სიღარიბეს. საქართველო გახდა ევროკავშირის წევრობის კანდიდატი ქვეყანა. ეს არის ის პროგრესი, რომელიც ჩვენს ქვეყანას დემოკრატიულმა გარდატეხამ, უწყვეტმა 12-წლიანმა მშვიდობამ, ეკონომიკის განვითარების სწორ რელსებზე დაყენებამ, ბიზნესის თავისუფლებამ და სწორმა სოციალურმა პოლიტიკამ
მოუტანა. Ამ ყველაფრისთვის კიდევ ერთხელ მინდა უდიდესი მადლობა გადავუხადო ჩვენი პარტიის დამფუძნებელს და საპატიო თავმჯდომარეს ბატონ ბიძინა-ვენიშვილს. ბატონმა ბიძინა-ვენიშვილმა 2012 წელს გვერდზე გადადო ყველაფერი. გვერდზე გადადო საკუთარი პირადი კეთილდღეობა და სიცოცხლის რისკის ფასად გაათავისუფლა საქართველო აგენტურის დიქტატურისგან. Სწორედ ბიძინა-ვენიშვილის ძალისხმევით 2012 წელს საქართველომ თავი დააღწია ავტორიტარულ რეჟიმს, რომელმაც საქართველოს ღირსების, დემოკრატიის, ადამიანის უფლების ფეხქვეშ გათავლა ომი და ტერიტორიების 20%-ის დაკარგვა მოუტანა. დღეს ჩვენთან ერთად არიან ცხინვალის რეგიონიდან დევნილები, რომლებიც წინა ხელისუფლების მიერ 2008 წელს ჩადენილმა დანაშაულმა საკუთარ სამშობლოში დევნილებად აქცია. ყველაფერი უნდა გაგეთეს იმისათვის, რომ ეს ადამიანები მშვიდობიანი გზით საკუთარ სახლებს დაუბრუნდნენ. მშვიდობა, ღირსება და ქვეყნის განვითარება არის ერთადერთი ალტერნატივო საშუალება, რომელიც ჩვენს ქვეყანას გამთლიანებას მოუტანს. მეგობრებო, მიუხედავად იმისა, რომ ყველა წინა არჩევნები უაღრესად პრინციპული იყო, ამ არჩევნებს მაინც განსაკუთრებული დატვირთვა აქვს. ამ არჩევნებს აქვს 2012 წლის არჩევნების ტოლფასი დატვირთვა. 2012 წელს ქართულმა ხალხმა და ქართულმა უცნებამ დავასრულეთ ნაცმოძრაობა ხელისუფლებაში. 2024 წელს ქართულმა ხალხმა და ქართულმა უცნებამ უნდა დავასრულოთ ნაცმოძრაობა პოლიტიკაში. არსებობს მშვიდობა სამართლიანობის გარეშე. ნაცმოძრაობის გასამართლება 2008 წლის დანაშაულისა და სხვა მრავალრიცხოვანი სისტემური დანაშაულებისთვის, ამ პოლიტიკური ძალის ქართული პოლიტიკიდან ჩამოშორება არის აუცილებელი იმისათვის, რომ საქართველოში აღარასდროს დაბრუნდეს ავტორიტარიზმი, ადამიანის ღირსების ფეხქვეშ გათელვა, ყალბი ფასეულობები, ომი და რეგრესი. და საქართველოს შეუფერხებლად განაგრძოს სინცლა ყველა მიმართულებით. 26 ოქტომბერს საქართველოში ტარდება რეფერენდუმი, სადაც აუცილებლად დამარცხდება აგენტურა და გამოიმარჯვებს დამოუკიდებელი საქართველოს სუვერენული ხელისუფლება. დამარცხდება ომი და გამოიმარჯვებს მშვიდობა. დამარცხდება გარყვნილების პროპაგანდა და გამოიმარჯვებს ქრისტიანული ფასეულობები. დამარცხდება ბნელი წარსული და გამოიმარჯვებს საქართველოს ნათელი ევროპული მომავალი. 26 ჩვენი დღეა და 26 ოქტომბერს საქართველო აუცილებლად გამოიმარჯვებს. სვეტიცხოვლის ბადლი ფარადეს სრულიად საქართველოს. დიდი მადლობა. ხალბატონებო და ბატონებო, თქვენ ჩემზე კარგად მოგეხსენებათ, რომ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც ისტორია უფრო კაფიოდ, სწორად აფასებს ხოლმე, ვიდრე ეს თითოეულ ადამიანს, რომელიმე ადამიანს შეუძლია სიტყვებში განხატოს. ამიტომ მე მიდაგვთხოვო, ჩვენ ვთხოვოთ ადამიანს, რომელსაც ალბათ ჩვენი წარდგენა არ ჭირდება, ბატონი ბიძინა-ივანიშვილი. კეთელებო დუშელებო თიანელებო მოხევეებო ჩაველებო ხევსურებო გოდამაყრელებო მოგესალმებით ცხინვალის რეგიონიდან დევნილებს მოგესალმებით ჩვენი ქვეყნის თვითოვნ მოქალაქეს რომელიც საქართველოს ამ ულამაზეს ხარეს ცხეთათიანეთს წარმოადგენს სიმბოლურია რომ რეგიონებში ქართული ოცნების წინასაარჩევნო შეხვედრებს ვიწყებთ ცხეთაში, საქართველოს ისტორიულ დედაქალაქში. ცხეთიდან გაერთიანა ფარნავაზმა ჩვენი ქვეყანა და შექმნა პირველი გაერთიანებული ქართული სახელმწიფო. ცხეთაში ნახება უფლის კვართი. ცხეთაში აიგო პირველი ქართული ქრისტიანული ტაძარი. ცხეთაშია წარმომართული საქართველოს დედა ტაძარი სვეტიცხოველი. ცხეთაში გამოცხადდა ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად, რამაც საქართველოს ქრისტიანულ და ევროპულ იდენტობას კიდევ საფუძველი შეუქმნა. ცხეთაში განისვენებენ დიდი ქართველი პატრიარქები და მეფეები. აქ განისვენებენ პირველი ქართველი ქრისტიანი მეფე დედოფალი ნანა და მირიანი. აქ განისვენებს ერეკლე მეორე, რომლის სიბზნემაც საქართველოს ევროპული და ქრისტიანული იდენტობა შეუნარჩუნა. როგორც ლადო ასათიანი ამბობდა, სვეტიცხოვლის ტაძარში ასვენია საქართველოს ცხელი გული, რომლის ძღერა არასოდეს შეწყდება. ქართული გული და ქართული სული უკვდავია. სწორედ ეს გული და სულია ის, რამაც ჩვენ სამშობლოს ურთულეს სივრცეში 3000-წლეულის მანძილზე თავისუფლება და თვითმყოფადობა შეუნარჩუნა. ცხეთა და მცხეთა-თიანეთის თითოეული კუთხე არის ჩვენი ქვეყნის განსაკუთრებული საუნჯი, რომელიც ქართულ სულსა და გულს
საქართველოს ღირსებას, თავისუფლებასა და თვითმყოფადობას, უნიკალურ ქართულ კულტურას განსაკუთრებული სიმტკიცითა და რუდუნებით იცავდა და იცავს. ეს არის სამასი არაგველი სამშობლო, რომელიც არასდროს არავის დაუხრის თავს და ყველაფერზე მაღლა ყოველთვის ღირსებას, სამშობლოს, სიყვარულს და ქრისტიანულ ფასეულობებს დააყენებს. დღეს საქართველო არანაკლებ რთული გამოწვევების წინაშე დგას, ვიდრე გასული 3000-ეულის მანძილზე. შვიდობის, ღირსების, სუვერენიტეტის, ქრისტიანული ფასეულობებისა და ქვეყნის ნათელი მომავლის დაცვა ახლაც მუდმივ სიფხიზლეს საჭიროებს. 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებს ამ თვალსაზრისით საკვანძო მნიშვნელობა ენიჭება. როგორც არაერთგზის ითქვა, 26 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნები არის ერთგვარი რეფერენდუმი, სადაც ჩვენი ქვეყნის თანამოქალაქეებს უწევთ არჩევნების გაკეთება ომსა და შვიდობას შორის, მონობასა და თავისუფლებას შორის, მორალურ დაცემასა და ქრისტიანულ ფასეულობებს შორის, ბნელ წარსულსა და ქვეყნის ნათელ ევროპულ მომავალს შორის. ამ არჩევნებზე ჩვენ გვაქვს ბევრად უფრო დიდი ამოცანა, ვიდრე ეს მხოლოდ მისი მოგება შეიძლება იყოს. ქართული ოცნების ამოცანა მოიპოვოთ საკონსტიტუციო უმრავლესობის ტოლფასი გამარჯვება, რაც საქართველოს არა მხოლოდ მოკლევადიან, არამედ გრძელვადიან ეროვნულ ამოცანებსაც წარმატებით გადაჭრის. გუშინ ჩვენი გუნდის სახელით გავრცელდა ვრცელი განცხადება იმის შესახებ, თუ რისთვის გვესაჭიროება საკონსტიტუციო უმრავლესობა და ჩვენი პოზიცია დღეს კიდევ ერთხელ მინდა თქვენს წინაშე განმარტო. პირველ რიგში, საკონსტიტუციო უმრავლესობა ქართულ ოცნებას ჭირდება ნაციონალური მოძრაობის გასასამართლებლად. ჩვენ გვჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა იმისთვის, რომ ერთხელ და სამუდამოდ მოვაშოროთ ქვეყანას მძიმე სენი, რომელიც მას უკვე 2 წლეული არასვენებს. ჩვენ წამოვიწყებთ სამართლებრივ პროცესს, რომლის შედეგადაც როგორც ნაციონალური მოძრაობა, ისე ყველა მისი სატელიტი და მემკვიდრე პარტია აიგრძალება, რისთვისაც ყველანაირი სამართლებრივი საფუძველი არსებობს. ნაციონალურ მოძრაობას შადენილი აქვს უამრავი დანაშაული საკუთარი ქვეყნისა და ხალხის წინაშე. ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში მათი ხელწერა იყო ავტორიტარიზმი, ადამიანების კვლელობა და წამება, ბიზნესის რეკეტი, ტელევიზიების მიდაცება, არჩევნების გაყალბება და მრავალი სხვა დანაშაული, რომელიც არ შეიძლება დაუჟელი დარჩეს. 2008 წელს მათ ჩართეს საქართველოს ომში, რამაც ჩვენ ქვეყანას ტერიტორიების 20% დააკარგვინა, 400 მეტი ჩვენი თანამოქალაქის სიცოცხლე შეიწირა და 30000 ქართველი დევნილად აქცია. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კრებსითი ნაციონალური მოძრაობა საქართველოს დღესაც არეულობისა და ომისკენ ექაჩება. რის გამოც მათი გასამართლება ახლა სულ სხვა აქტუალობას იძენს. ჩვენ არ დაუშვოთ, რომ ქვეყანა მუდმივად დანაღმულ ვერზე იაროს. ამისთვის კი ნაციონალური მოძრაობის გასამართლება აუცილებელია. ოცდაექვსი ოქტომბრის არჩევნები უნდა იქცეს ნიურნბერგის პროცესად ნაციონალური მოძრაობისთვის, სადაც ქართველი ხალხის საკონსტიტუციო უმრავლესობა უსამშობლო პოლიტიკოსების ამ ერთიანობას ყველანაირ ანტისახელმწიფოებრივ დავალებაზე ხელის მომწე რუსხოვ აგენტურას სათანადო განაჩენს გამოუტანს. საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების პირობებში კრებსით ნაციონალურ მოძრაობას დამსახურებული საჯელისგან ვერავითარი გარემფარველობა ვეღარ გადაარჩენს. საქართველოში ჯანსაღი არჩევნები მხოლოდ მას შემდეგ ჩატარდება, რაც პოლიტიკურ სისტემაში კრებსით ნაციონალურ მოძრაობას პატრიოტული პოლიტიკური ძალები ჩაანაცვლებენ. მეორე მიზეზი, რატომ გვჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა. საკონსტიტუციო უმრავლესობის მიღების შემდეგ ქართული ოცნება მიიღებს კონსტიტუციურ კანონს ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ, რომელიც LGBT პროპაგანდას და ფსევდოლიბერალური იდეოლოგიის სხვა გამოვლინებებს დაუპირისპირდება. საქართველოში კონსტიტუციის დონეზე აიგრძალება ერთსქესიანთა ეგრეთ წოდებული სამოქალაქო პარტნიორობა, LGBT წყვილის მიერ შვილის აყვანა, სქესის შეცვლის ოპერაციების ჩატარება, მედიაში თუ სკოლებში LGBT პროპაგანდის წარმოება და სხვა. ანტიქრისტიანული ძალები ცდილობენ ერებს, სახელმწიფოებს და ადამიანებს ყოველგვარი იდენტობა წაუშალონ. მათი მიზანია ადამიანი იქცეს ღირსებისა და მორალისგან დაცლილ არსებად, რომელსაც არ ექნება არავითარი ეროვნული, რელიგიური თუ პიროვნული იდენტობა. ადამიანმა დანამდვილებით ისიც კი არ უნდა იცოდეს, კაცია თუ ქალი. ფსევდოლიბერალურ იდეოლოგიას უკვე აქვს უმძიმესი შედეგები მრავალ ქვეყანაზე და ამდენად საქართველოში მის გავრცელებას პრინციპულად უნდა დაუპირისპირდეთ, როგორი ძლიერიც არ უნდა იყოს გარედან ზეწოლა ამ საკითხთან დაკავშირებით.
მესამე დღეს სოფლიოში და ჩვენს რეგიონში პოლიტიკური ვითარება დინამიურად იცვლება. ნებისმიერ დროს შეიძლება დადგეს ლის ეს რიგში საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი. რა დროსაც საქართველოს კონსტიტუციაში შესაბამისი ცვლილებების შეტანა გახდება აუცილებელი. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის პირობებში უნდა გადაისინჯოს ქვეყნის მართველობის სისტემა და ტერიტორიული მოწყობა, რაც კონსტიტუციაში ცვლილებების განხორციელების გარეშე შეუძლებელია. კრებსითი ნაციონალური მოძრაობა ასე დროსაც კი აუცილებლად ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ წავა და ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას წინაღობა შეუქმნის, რისი დაშვებაც არ შეიძლება. შესაბამისად, ქართულ ოცნებას შემდეგი მოწვევის პარლამენტში უნდა ჰქონდეს საკონსტიტუციო უმრავლესობა, რათა საჭიროების შემთხვევაში ტერიტორიული მთლიანობის აღდგენისთვის აუცილებელი საკონსტიტუციო ცვლილებები დაბრკოლების გარეშე განახორციელოს. როგორც წერილში აღნიშნეთ, არის კიდევ ერთი მეოთხე საკითხი, რომლის კონსტიტუციით მოწესრიგებასაც საქართველოს თვითმყოფადობისა და ეროვნული ფასეულობების დასაცავად უდიდესი მნიშვნელობა შეიძლება ჰქონდეს. თუმცა ამ საკითხზე კონსულტაციები გრძელდება და მასზე ჩვენს პოზიციებს უახლოეს მომავალში გაგიზიარებთ. ბოლოს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, არის კიდევ ერთი საკითხი, რომელიც ქართული ოცნების მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვებას საჭიროებს. ყველაფერი უკან დაგვრჩება, თუ საქართველოს მშვიდობას ვერ შეინარჩუნებს. საკმარისი ერთი პატარა შეცდომა და შეიძლება ქვეყანა საერთოდ დავკარგოთ, რაც არავითარ შემთხვევაში არ უნდა დავუშვათ. რეგიონში ომი მომავალ წელს აუცილებლად დასრულდება. შესაბამისად, თავარი ეს რამდენიმე თვეს გავძლოთ. საქართველოში არეულობა და მეორე ფრონტის გახსნა არ დაუშვათ. ქვეყანა შევინარჩუნოთ და როგორც კი ომი დასრულდება, საქართველოს ეროვნულ ინტერესებს უკვე ვერ ამინდა ვეღარაფერი დაემუქრება. რაც უფრო მეტ ხმას მიიღებს ქართული ოცნება 26 ოქტომბერს, მით უფრო გამტკიცდება მშვიდობა ჩვენს ქვეყანაში. მით უფრო მშვიდი იქნება ნოემბერი და დეკემბერი, მით უფრო მშვიდი იქნება მომდენო 4 წელიწადი. მით უფრო ნაკლები დაბრკოლება შეექმნება ქვეყნის საერთო წინსვლას და საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას. ასევე მით უფრო მალე გადაიტვირთება ურთიერთობები ჩვენს დასავლელ პარტნიორებთან. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს, რომელსაც ძვირფასია საქართველოში მშვიდობა, ქვეყნის სტაბილურობა და ტრადიციული ფასეულობები. 26 ოქტომბერს გამოვიდეთ ხუთზე კაცი და შევქმნათ ყარი ფუნდამენტი საქართველოს ეროვნული იდენტობის დასაცავად, ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის უზრუნველ საყოფად. კიდევ ერთხელ მინდა მოგიწოდოთ თითოეულ ჩვენს თანამოქალაქეს, ვისთვისაც ძვირფასია ქვეყანა. გადადეთ ყველაფერი და გამოდით არჩევნებზე. გვერდზე გადადეთ ყველანაირი ვიწრო პოლიტიკური საკითხი, რადგან ამ არჩევნებზე არა პოლიტიკის, არამედ ქვეყნის გადარჩენის საკითხი წყდება. ყველაფერი ჩვენს ხელშია. საქართველოს ბედი ჩვენს ხელშია და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ ქვეყანა გადავარჩინოთ და მომავალ თაობას სამართავად თავისუფალი, დამოუკიდებელი, ერთიანი და ძლიერი საქართველო დაუტოვოთ. საქართველო აქარის ჩემო სიამაყე ჩემო სადარდელო ჩემი საქართველო მაშასე ეს ყო პირდაპირ ჩართვა მცხეთიდან, სადაც ქართული ოცნების საარჩევნო კამპანიის ფარგლებში რეგიონული ღონისძიება ამ წუთებში დასრულდა. ჩვენ კი პირდაპირ ეთერში უკვე რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. ქრონიკა კვლავ პირდაპირ ეთერშია. საოკუპაციო რეჟიმის წარმომადგენლებმა ოკუპირებულ გალის რაიონში, სოფელ ოტობაიაში მცხოვრები საქართველოს სამოქალაქე უკან დააკავეს. გავრცელებული ინფორმაციით ისინი ამჟამად ეგრეთ წოდებული აფხაზეთის სახელმწიფო უშიშროების სამსახურის იზოლატორში არიან მოთავსებული. ინფორმაცია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ავრცელებს. უწყების ცნობით ამოქმედებულია ყველა მექანიზმი და აქტიურად მიმდინარეობს მუშაობა მოქალაქეთა დაუყოვნებლივი გათავისუფლებისთვის. საქართველოს ოკუპირებულ რეგიონებსა და საოკუპაციო ხაზის გასწვრივ განხორციელებულ ყველა დესტრუქციულ მდებაზე პასუხისმგებლობა ეკისრება საოკუპაციო ძალას, აღნიშნულია სუსის მიერ გავრცელებულ განცხადებაში.
7 სექტემბერს საქართველოს ნაკრების ათასობით ქომაკს მონატრებული გუნდის თამაშის ნახვა პირველი რესპუბლიკის მოედანზე შეეძლება. მათთვის, ვინც მიხელ მესხის სტადიონზე დასწრებას ვერ შეძლებს, მერია ღია ჩვენებას უზრუნველყოფს. დედაქალაქის მერმა მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ ემოციების გასაზიარებლად ქომაგებს ყველა პირობა დახვდებათ. საქართველოს ჩეხეთის მატჩზე საუბრისას კახაკალაძე დინამო არენის გარშემო განვითარებულ მოვლენებსაც გამოეხმაურა. მისი თქმით, ვინაიდან სტადიონის პირველი იარუსის გამოყენება მთლიანად აკრძალულია, თამაშის მესხის სტადიონზე გამართვა არაპოლიტიკური საკითხი, არამედ უსაფრთხოებიდან გამომდინარე მოცემულობა. უეფას ერთა ლიგის 2024-25 წლის სეზონის პირველ შეხვედრას საქართველოს ნაკრები ჩეხეთის წინააღმდეგ სწორედ მესხის სახელობის სტადიონზე გამართავს. კარგად მესმის გულის ტკივილი, რაც საქართველოს ჩეხეთის მატჩზე უბილეთოდ დარჩენილ მოქალაქეებს გაუჩნდათ. ჩვენ ბოლო დღეების განმავლობაში ბევრი აბსურდული განცხადება მოვისმინეთ პოლიტიკოსების მხრიდან სპეკულაციები, რომ თითქოს მატჩის გამართვა დინამოს სტადიონზე სრულად უსაფრთხოა, პრობლემას არ წარმოადგენს, უბრალოდ არ არსებობს თითქოს ხელისუფლების პოლიტიკური ნება. Ну, არ ვიცი, ხა მე არ შევალ დეტალებში, ყველა ის ადამიანი, ვინც მისაც შეუძლია ანალიზის გაკეთება, აზროვნების შესაძლებლობა, მე მგონი ყველაფერს კარგად ხედავს და მიხვდება და ასეთ პოლიტიკოსებს, რა თქმა უნდა, შესაბამის პასუხს გასცემს. თუმცა ფეხბურთის ფედერაციამ ძალიან ვრცელი განმარტებები და განცხადებები გააკეთა. ჩვენ ფეხბურთის ფედერაციასთან ერთად ვაპირებთ რესპუბლიკის მოედანზე გავაკეთოთ ღია ჩვენება. 7 სექტემბერს საღამოს ქართულ გულშემატკივარს ექნება შესაძლებლობა მოვიდეს და ერთად უგულშემატკიროთ ჩვენს ეროვნულ ნაკრებს. მასწავლებლის ეროვნული პრემიის გადაცემის ცერემონია 13 სექტემბერს გაიმართება. განცხადების მიღება დასრულებულია და სპეციალურად დაკომპლექტებულმა კომისიამ საუკეთესო 10 კანდიდატის უკვე შეარჩია. მათ ფულადი ჯილდო და სპეციალურად შექმნილი სამკერდე ნიშნები გადაეცემათ. მიზანი მასწავლებელთა დაფასება და საზოგადოებაში პედაგოგების როლის გაზრდაა. მაგოლ ორქიფანიძე გიამბობთ. ჯილდოვდება ბატონი პეტრე ბაბილუა. მასწავლებლის ეროვნული პრემია ახალგაზრდების განვითარებაში შეტანილი წვლილისა და ქვეყნის მომავლის სამსახურისთვის პეტრე ბაბილუამ 2023 წელს მიიღო. წელს კი თავად არის იმ კომისიის წევრი, რომელმაც 10 საუკეთესო მასწავლებელი შეარჩია. მრავალწლიანი პროფესიული საქმიანობა აძლევს იმის თქმის საფუძველს, რომ განათლების მინისტრის ინიციატივა უპრეცედენტოა. მენტორი მასწავლებელი მიიჩნევს, რომ ჯილდო მათი შრომის ღირსეული დაფასება და აღიარება. ეს არის ძალიან დიდი ფულადი ახალისება, მაგრამ ვფიქრობ, ფულად ახალისებაზე უფრო მნიშვნელოვანია ის ყურადღება და აღიარება, რომელსაც სახელმწიფო იჩენს მასშტაბებლების მიმართ. განათლების სისტემის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის 10 მასწავლებელი 13 სექტემბერს დაჯილდოვდება. შესარჩევმა კომისიამ რამდენიმე კრიტერიუმით იხელმძღვანელა. მათ შორის მთავარი იყო კრეატიულობა, ინოვაციური იდეები, მიღწევები და სასწავლო მეთოდოლოგია. ჟიური სხვადასხვა პროფესიის წარმომადგენლებს აერთიანებს. ჟიური იმდენად კომპეტენტური და იმდენად ღირსეული ადამიანებისგან არის დაკომპლექტებული, რომ მე იმედი მაქვს, რომ აი საუკეთესოთა შორის საუკეთესოები იქნებიან და გულოცავ ყველას და ვუსურებ, რომ ეს პროფესიული ღირსება პედაგოგის, რაც არის, ყოფილიყოს ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენ საზოგადოებაშიც და მათ ცხოვრებაშიც. ძნელი არასაკვირველია შერჩევა. მაგრამ ყველა გამორჩეული ადამიანია, მაგრამ მაინც ვეცადეთ, რომ იმ კრიტერიუმების მიხედვით, რაც იყო წარმოდგენილი, ჩვენი შეფასება პრინციპული და ობიექტური გაგვეკეთებინა. მასწავლებლის ეროვნული დღე და პრემია პირველად საქართველოსში განათლების მინისტრის ინიციატივით გასულ წელს დაწესდა. გიორგი ამილახვარი ამბობს, რომ კონკურსში მონაწილეთა აქტიურობა მნიშვნელოვნად გაიზარდა. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელიც აქამდე ჯერ არ ქონია პედაგოგებისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს და ამაღლებს პედაგოგის მნიშვნელობას და პრესტიჟს ჩვენ საზოგადოებრივ ცხოვრებაში, ვინაიდან სხვა ღირსეულ პროფესიებთან ერთად თუ რამეა ასევე დამსახურებული და ღირსეული, ეს არის ჩვენი პედაგოგები და მასწავლებლები. ლაურეატთა დაჯილდოების ცერემონიამ ტრადიციული სახე მიიღო და ყოველ წელს ჩატარდება. ეროვნული პრემია სპეციალურად შექმნილი სამკერდე ნიშნის გარდა ფულად ჯილდოს 10000 ლარს მოიცავს. კონკურსში მონაწილეობის მიღება საჯარო და კერძო სკოლების ყველა მასწავლებელს შეუძლია.
6 მილიონი მგზავრი 2012 წლიდან დღემდე ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში ავიაკომპანია ვიზეარმა გადაყვანილი მგზავრების რეკორდული რაოდენობა აღრიცხა. ავიაკომპანია ოპერირების დაწყებიდან დღემდე 6 მილიონ მგზავრს მოემსახურა. მე-6 მილიონი მგზავრი კი საქართველოს მოქალაქე 19 წლის სტუდენტი აღმოჩნდა. ფენა ქუთაისის რეისზე ვიზიარის იღბლიანი მე-6 მილიონი მგზავრი ანა მაჭავარიანი აღმოჩნდა. 19 წლის სტუდენტმა მგზავრობისას შეიტყო, რომ ეს მისი განსაკუთრებული მოგზაურობა იყო. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრს აეროპორტების გაერთიანების გენერალურმა დირექტორმა სიმბოლური საჩუქარი გადასცა. ასევე მიიღო კომპანიისგან ვაუჩერი, რომლითაც გაფრენას 1 წლის განმავლობაში ნებისმიერი მიმართულებით შეძლებს. სიმართლე რომ გითხრათ, თავიდან ვერ გავიაზრე, რასაც ხადებდნენ, მაგრამ ჩემი სახელი რო გავიგე, მერე მივხვდი, რომ რაღაც ცუდი არ იქნებოდა. და დედასთან ერთად ვიყავი, ჩემ გვერდით იჯდა და იმასაც ძალიან გაუკვირდა. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში გადაყვანილი მგზავრების რეკორდული რაოდენობა აღირიცხა. მხოლოდ ერთი ავიაკომპანია 6 მილიონ მგზავრს მოემსახურა. ეს სტატისტიკა არის კიდევ ერთი დასტური არამხოლოდ ხელმისაწვდომი და მოსახერხებელი მგზავრობისა, არამედ ხაზს უსვამს ქუთაისის აეროპორტს, როგორც უმნიშვნელოვანეს რეგიონულ სატრანსპორტო კვანძს. ვიზიარი არის ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი. ძირითადი მოთამაშე ქუთაისის აეროპორტში და დასტური იმისა, რომ უკვე 6 მილიონ მგზავრს მოემსახურა არის იმისი, რომ ისინი სტაბილურად არიან წარმოდგენილები ჩვენ ბაზარზე. გზავრთაკატთან ერთად ჩვენ ვანვითარებთ ჩვენს ინფრასტრუქტურას. უახლოეს პერიოდში დავიწყებთ ახალი ასაფრენ-დასაფრენი ზოლის მშენებლობას, რამოდენიმე 100 მილიონის ინვესტიციაზეა საუბარი. ჩვენი მიზანია დავაკავშიროთ ქუთაისი საინტერესო მიმართულებების კიდევ უფრო ფართო სპექტრთან, რომელიც ქართულ მომხმარებლებს უდავოდ მოეწონებათ. სხვადასხვა ევროპის ქვეყნიდან კი მეტ ტურისტს მოიზიდავს საქართველოში. ქუთაისის აეროპორტში კიდევ ერთი მასშტაბური ინფრასტრუქტურული პროექტი მიმდინარეობს. სარეაბილიტაციო სამუშაოები ტარდება აეროპორტის ბაქანსა და თვითფრინავების სადგომზე. იცვლება განათების სისტემა. სამუშაოს დასრულების შემდეგ მთლიანად შეიცვლება ქუთაისის აეროპორტის ბაქნის კონფიგურაცია. აღნიშნული სამუშაოების დასრულების შემდგომ მივიღებთ ეგრეთ წოდებული ჩიხური ტიპის სადგომებს ჯამში 11 ეთეულს, რაც საშუალებას მოგცემს, რომ უფრო მეტად ეფექტურად გაზრდილი მობილობით მოემსახუროთ საერო ხომალდებს. ეს ნიშნავს, რაღა თქმა უნდა, პარალელურად რომ გავზრდით გზავრთნაკადს. 4 მილიონზე მეტი მგზავრი ბოლოს 7 თვეში, ასეთია საქართველოს აეროპორტების მგზავრთა ნაკადის სტატისტიკა. რეგულარული და არარეგულარული რეისებით ეს მაჩვენებელი წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 28% მეტია, ხოლო 2022 წელთან შედარებით 80% მეტი. და ახლა კვლავ უბრუნდებით მცხეთას, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი ირაკლი ყობახიძე განცხადებას გააკეთებს. დღეს დავიწყე ჩვენ რეგიონული შეხვედრები საარჩევნო კამპანიის ფარგლებში, დავიწყეთ ეს შეხვედრები მცხეთაში, საქართველოს ისტორიულ დედაქალაქში, რასაც ჰქონდა რა თქმა უნდა თავისი ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლური დატვირთვა. რა თქმა უნდა გაგრძელდება ასეთი შეხვედრები მთელი ქვეყნის მასშტაბით, რაც დაგვირგვინდება თბილისში ცენტრალური შეკრებით. ჩვენი კამპანიის ფარგლებში რა თქმა უნდა ვისაუბრებ იმ მიღწევებზე, რომლებიც აქვს ჩვენს ქვეყანას გასული 12 წლის განმავლობაში და ასევე გვექნება საუბარი კონკრეტულ სამომავლო დაპირებებზე. ერთი რაც უნდა ითქვას, ეს არჩევნები არის უპრეცედენტოდ პრინციპული არჩევნები და კიდევ ერთხელ გამიმერებ, რომ 2012 წლის შემდეგ, მიუხედავად იმისა, რომ ყოველი არჩევნები იყო ერთმანეთზე პრინციპული, 2012 წლის შემდეგ მაინც ასეთი პრინციპული არჩევნები ჩვენ არ ქონია. ეს არის თავისუფლად შეიძლება ითქვას რეფერენდუმი, სადაც ხდება ომისა და მშვიდობის ბედი, სადაც ხდება პროპაგანდისა და ტრადიციული ფასეულობების ბედი, სადაც სასწორზე დევს ასეთი პრინციპული საკითხები. ახლა გამომდინარე საზოგადოებისთვის არჩევანი არის მარტივი, რა თქმა უნდა, არჩევანი უნდა გაკეთდეს მშვიდობის სასარგებლოდ, ქრისტიანული ფასეულობების სასარგებლოდ და საქართველოს ნათელი ევროპული მომავლის სასარგებლოდ. რაც შეეხება პრინციპულობას, ჩვენი
პრინციპული ამოცანა მარჩენებზე არის მივიღოთ საკომისიო უმრავლესობა იმისათვის რომ ერთხელ და სამუდამოდ მოვაშოროთ ამ ქვეყანას სცენი რასაც ქვია კოლექტიური ნაცმოძრაობა. სწორედ ამიტომ არის პრინციპული ეს არჩევნები. ჩვენი ამბიცია არის ბევრად უფრო მაღალი ვიდრე ეს შეიძლება ყოფილიყო უბრალოდ არჩევნების მოგება. ჩვენი ამბიცია არის ის რომ გვინდა აიღოთ საკომისიო უმრავლესობა. დღევანდელი მოცემულობით ჩვენი მაჩვენებელი არის დაახლოებით 60%, რაც იძლევა ძალიან კარგ სასტარტო პოზიციას იმისათვის რომ ჩვენ მივიღოთ საკომისიო უმრავლესობა. ეს არის ჩვენი ამბიციური ამოცანა. რაც ხება იმას თუ რაში გვჭირდება, რისთვის გვჭირდება საკომისიო უმრავლესობა, ეს მიზეზები განიმარტა ჩვენი მხრიდან, ამისათვის იქნა განმარტებული ის ხუთი მიზეზი, რომელიც აქვს ჩვენს ხელისუფლებას. დეტალებში აღარ ვისაუბრებ, რა თქმა უნდა, ამ ყველაფერზე არის წარმოადგენილი კონკრეტული გეგმა, რომელიც დაკავშირებულია სწორედ ქართული ოცნების მიერ საკომისიო უმრავლესობის მიღებასთან. საკომისიო უმრავლესობა გვჭირდება ნაცმოძრაობის გასასამართლებლად და გვჭირდება თუმცა მაშინ იყო განსხვავებული მოცემულობა, მათ შორის მაშინ იყო რთული ომის საკითხის გამოძიება იმის გათვალისწინებით, რომ მიმდინარეობდა პროცესები ჰააგასა და სტრასბურგში. დღეს ეს მოცემულობა არის შეცვლილი, ბევრი თვალსაზრისით არის მოცემულობა შეცვლილი იმის გათვალისწინებით, რომ დღეს არის ახალი რეალობა. ჩვენ საკომისიო უმრავლესობის პირობებში შეგვიძლია ყველა დასამკული ეროვნული ამოცანის მიღწევა. ბატონი რაკი 29 აგვისტოს დაიწყება საკითხები საზოგადოებამ იცის ყველაფერი იმ დანაშაულებთან დაკავშირებით, რომელიც აქვს ჩადენილი ნაცმოძრაობას. ნაცმოძრაობის ხარდამჭერებმაც კი იციან ამ დანაშაულთა თაობას. როცა თავის დროზე ჩატარდა ხალხში გამოკითხვა ნაცმოძრაობის ხარდამჭერებს შორისაც, პირდაპირ მიდიოდა საუბარი იმაზე, რომ მათ იცოდნენ ნაცმოძრაობის მიერ ჩადენილი დანაშაულების თაობაზე. მათ შორის საქმე ეხება 2008 წლის დანაშაულს, მათ შორის საქმე ეხება ბიზნესის რეკეტს, ადამიანების წამებას, ადამიანების ქუჩაში მკვლელობას, ხო, მედიის მიტაცება და ეს შემდეგ. უამრავი დანაშაული ჩაიდინეს, მაგრამ მაინც არის აუცილებელი სამართლებრივი პროცესი იმისათვის, რომ ეს დანაშაულები სამართლებრივად დადგინდეს და ეს პროცედურები აუცილებლად დაიწყება, როგორც კი ქართული ოცნება მოიპოვებს საკონსტიტუციო უმრავლესობას. ბატონო იაკობი, 29 აგვისტოს დაიწყება საკონსტიტუციო სამართლოში გამწვევების კანონის შესახებ შესული საჩივარის განხილვა. სალომე ზურაბიშვილს გავრცელებული ინფორმაცია სამკითხოს შეიძლება. აიობა სხვადასხვა ტრიბუნაზე თქვენგან განსხვავებით. შეგიძლიათ აგვიხსნათ რატომ ხალხთან შეხვედრის დროს რატომ დასჭირდა მას? ჩვენ იცით რომ არის უსაფრთხოების მომენტებული რისკები, ჩვენ იცით რომ არის მათ შორის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში მიმდინარე გამოძიება ამ საკითხთან დაკავშირებით, ჩვენ იცით ასევე რა ხდება ამ სოფლიოში და ჩვენ იცით ასევე ის რომ ბიზინამარშული არის სწორედ ამ ქვეყანაში მშვიდობის მთავარი გარანტი და შესაბამისად მთავარი რისკ ფაქტორები ამას უკავშირდება. აქედან გამომდინარე უსაფრთხოების გაძლიერებული ზომები, რომლებიც იქნა დღეს მიღებული და რომელსაც მივიღებთ ასევე შემდეგ შეხვედრებზე, არის აბსოლუტურად ლოგიკური. თუმცა ბიზინაივანიშვილი მათ არის რისკები და ბიზინაივანიშვილის მიმართ არის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ამ ქვეყანაში სწორედ ბიზინაივანიშვილია მშვიდობის ნომერ პირველი გარანტი და აქედან გამომდინარე რისკები ის პირველ რიგში არის სწორედ მასთან დაკავშირებული. შესაბამისად აბსოლუტურად ლოგიკურია ის ფორმა უსაფრთხოების ომების, რომლებიც დღეს გამიღება. ბატონო ირაკლი, კითხავთ, რა თუ შეიძლება 29 აგვისტოს ბატონო თქვენ იცით, კიდევ ერთხელ გამიმერებ, თქვენ იცით რა ხდება მსოფლიოში, ეს ერთი და თქვენ იცით ასევე, რომ დღევანდელი ოპოზიცია, ეს კოლექტიური ნაცმოძრაობა ყველაფერზეა წამსვლელი. მარტო წელიწადში 150 ადამიანს კლავდნენ ციხეებში. მათთვის სიცოცხლე, ადამიანის სიცოცხლე არაფერს ნიშნავს, ჩალისფასი აქვს მათთვის ადამიანის სიცოცხლეს. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, რისკები არსებობს და შესაბამისად უნდა იყოს მიღებული უსაფრთხოების მიერ. კი ბატონო, დასაკითხვა შეიძლება 29 აგვისტოს დაიწყება საკონსტიტუციო სამართლებში. იესოსის გამოძებას არის ამ თემაზე. 29 აგვისტოს საკონსტიტუციო სამართლებში დაიწყება გამჭვირვალობის საკანონის თან დაკავშირებით განთქმები, რომელზეც საუნეზრობის მომავალზადა ასე თქო სარჩელი დიდი ალბათობით წარმოადგენელი იქნება ეკაბესილა. თქვენ თვითონ თუ არის ჯერჯერობით ცნობილი ვინ იქნება წარმოადგენელი და ვინ დაიცავს? ნუ ამ ყველაფერში ძალიან კარგი არის ის, რომ სალმე ზურაბიშვილმა აღიარა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია. ესეთი შეცდომები არ უნდა იპარებოდეს.
პოლიტიკოს, თუმცა ნუ ერთი რომ მას შეცდომები ხშირად მოდის და მეორე ეს არ არის დამოუკიდებელი საკუთარ გადაწყვეტილებებში. აქედან გამომდინარე, სალომე ზურაბიშვილი გახდა ერთგვარად იძულებული რომ ეღიარებინა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია, იმ სასამართლოს ლეგიტიმაცია, რომელმაც ის აღიარა კონსტიტუციის დამხვევ პრეზიდენტად. ეს არის ყველაზე საინტერესო ამ საქმეში. დანარჩენი რაც შეეხება სამართლებრივ მხარეს, რა თქმა უნდა არავითარი პერსპექტივა არ აქვს ამ სარჩელს, გამომდინარე იქიდან რომ გამჭვირვალობა უბრალოდ ვერ შეფასდება უარყოფითად სამართლებრივი თვალსაზრისით. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ვერავითარი პერსპექტივა სამართლებრივი კუთხით ამ სარჩელს ვერ ექნება. მადლობა სალომე ზურაბიშვილს, რომელმაც აღიარა საკონსტიტუციო სასამართლოს ლეგიტიმაცია. რუსული კანონი არ არსებობს, რუსული კანონის ტერმინი არის ცრუბენტელობა, რაც არაერთხელ განგიმარტეთ. აქედან გამომდინარე, მე მოგიწოდებთ, რომ ცრუბენტელობას მომავალში აღარ მიმართოთ. თქვენ გირჩევნიათ, რომ გააკეთოთ ხოლმე ობიექტური სამართლიანი შეფასებები ყველაფერთან დაკავშირებით. რაც შეეხება კანონის დაცვას, ამასთან დაკავშირებით მიიღება ბუნებრივია გადაწყვეტილება, შეიძლება ის იყოს იურიდიული კომიტეტის ჯგუფი, როგორც ეს ტრადიციულად ხდება, შეიძლება ესენი იყვნენ პოლიტიკოსებიც, ამას ემიმშელებთ და რა თქმა უნდა მიიღოთ გადაწყვეტილებას. სიამოვნებით წავიდეთ, მაგრამ არ ამგონია რომ ამის რომ ქონდეს. აი, მელოდება და მერე თქვა. შეიძლება ითქვას თუ არა, რომ ბატონიბის ნევანიშვილი ჭირდება იმისთვის, რომ თქვენი ხმები კიდევ უფრო მობილიზოთ და ეხლა ხართ საბედისწერო ხაზზე, რადგან იცითა ხმები. შეიძლება რომ ვერ ახერხებთ საბოლოო ჯამში იმ ხმების მოგროვებას, რომელიც თქვენს ძანქებს. პირველ რიგში ბიზინემანიშვილი ჭირდება ქვეყანას. ბიზინემანიშვილი ჭირდება საქართველოს, როგორც ჭირდებოდა ბიზინემანიშვილი საქართველოს 2012 წელს. და როგორც მოახდინა მან დემოკრატიული გარდატეხა 2012 წელს, ასეთივე გარდამტეხი ცვლილებები გვჭირდება ჩვენ დღეს და ამ გარდამტეხ ცვლილებებში გულისხმობთ პირველ რიგში იმას, რომ ნაცმოძრაობა როგორც სცენი ქართულ პოლიტიკას ჩვენ უნდა ჩამოვაშოროთ. რა თქმა უნდა, აქ ბიზინემანიშვილს შეუძლია გადამწყვეტი როლის შესრულება, ბიზინემანიშვილს შეუძლია რა თქმა უნდა განსაკუთრებული როლის შესრულება ჩვენს მიერ საკონსტიტუციო უმრავლესობის მოპოვების საქმეში. საქართველოს შეერდება ბიზინემანიშვილი, ჩვენს პოლიტიკურ გუნდს შეერდება ბიზინემანიშვილი, ამ ქვეყანაში მოვლენების სწორად განვითარება შეერდება ბიზინემანიშვილი. ბატონო ლაპარაკაძეთი დააკავეს ორი მოქალაქე, რომელსაც ბინადრობის უფლება ჰქონდა, თუმცა ერთმარებოდა სხვა მოქალაქეებს საზღვის უკანონო კვეთაში. ამავდროულად დღესაც გავცემდა ინფორმაცია, რომ ახალგორშიც გაიტაცეს მოქალაქე. რა საპირეს ეხა საქართველოს ხელისუფლება როგორ იქნება ხმები ნაბიჯები ამ საკითხზე? სადაც საუბარია ჩვენს თანამოქალაქეებზე, რა თქმა უნდა, ყველა შესაძლო ზომა იქნება მიღებული ხელისუფლების მხრიდან იმისათვის, რომ უზრუნველყოთ მათი ინტერესების დაცვა. როგორც ეს ხდება ხოლმე ტრადიციულად, თქვენ იცით, რომ ხელისუფლება ყოველთვის მოქმედებს ქმედითი ფორმით. ამ შემთხვევაშიც, როცა საუბარია ჩვენს თანამოქმედებზე, რა თქმა უნდა, მათი ინტერესების და უფლების დასაცავად გაკეთება ყველაფერი. თუ შეიძლება გკითხავთ ისევ ამთან დაკავშირებით, რომ ის გამოძიებასაც თქვენ გეგმავთ, აი რომ გავიგოთ, რომელიმე ქვეყანაში ხელისუფლება აპირებს საკუთარ ქვეყანაში ომი თავიდან გამოიწიოს ჰაგისა და სტრასბურგის გადაწყვეტილებების შემდეგ და დაადგინოს, რომ წინა ხელისუფლებამ სამართლებრივი არგუმენტი შეუქმნა სხვა ქვეყანას შეჭრისთვის. ეს იქნება თუ არა ქვეყნის ეროვნული ინტერესების შესაბამისი თქვენი აზრით? და როცა ხელისუფლების ერთადერთი დაპირება არის პოლიტიკური პარტიების დაქრობა თუ აკრძალვა, ეს შეესაბამება თუ არა დემოკრატიულ პრინციპს თუ უფრო დიქტატურა? სააკაშვილის რეჟიმი არ არის ქართული სახელმწიფო. აქედან გამომდინარე, ჩვენ საუბრობთ სააკაშვილის რეჟიმის გასამართლებაზე და რა თქმა უნდა, ეს პროცესი ვერავითარ საფრთხეს ვერ შეუქმნის ჩვენს ეროვნულ ინტერესებს, რაც თავიდან ბოლომდე უნდა კონდეს, რა თქმა უნდა, ყოველას გააზრებული. რაც შეეხება არალეგიტიმური, არაკონსტიტუციური პოლიტიკური პარტიის აკრძალვას, ეს არის ჩვეულებრივი დემოკრატიული პროცედურა, როდესაც არსებობს ამისათვის ყველა სამართლებრივი საფუძველი, რა თქმა უნდა, დემოკრატიულ სახელმწიფოში ეს არ ასე უნდა ხდებოდეს. თქვენ ასევე იცით, რომ ერთმანეთს მიყოლებით იკრძალება პოლიტიკური პარტიები უკრაინაში, მოლდოვაში და ამასთან დაკავშირებით ძალიან პოზიტიური შეფასებები ისმის იგივე ევროკავშირის მხრიდან. ეს არის დემოკრატიული პროცესი, როდესაც პოლიტიკური პარტია პრობლემებს უქმნის სახელმწიფოს ეროვნულ ინტერესებს, როდესაც პოლიტიკური პარტია თავში ნარსით არის ანტიკონსტიტუციური, ანტიდემოკრატიული, რა თქმა უნდა, მისი აკრძალვა ეს არის სახელმწიფოს პასუხისმგებლობა საკუთარი ქვეყნის და დემოკრატიული სისტემის წინაშე. შეგიძლიათ ერთი დაპირება გითხრათ, სიახლე, რაც ქართულ ოცნებას აქვს წინასწარ? ჩვენ გვაქვს უამრავი დაპირება, ძალიან მასშტაბური, მნიშვნელოვანი დაპირება, რომელზეც ჩვენ საუბრობთ ხოლმე მათ შორის სამთავრობოს ხდომებზე, თქვენ იცით იგივე, მათ შორის ეკონომიკური ზრდის მიმართულებით გვაქვს ამბიციური გეგმები. ჩვენი მთავარი ამოცანა, რომ შევინარჩუნოთ ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპი, რამაც მოგცა უკვე იმის საშუალება, რომ გაგვიმჯობესებინა ქვეყანაში სოციალური პირობები. თქვენ იცით, რომ 425,000 ადამიანამდე შემცირდა სიღარიბის მაჩვენებელი, მაშინ როდესაც
რომელსაც ნაცმოძრობამ დაგვიტოვა 1,100,000 ადამიანის მაჩვენებელი. ამ კუთხით, ანუ 700,000-მდე ადამიანმა დააღწია თავის სიღარიბე სწორედ იმ სწრაფი ეკონომიკური ზრდის წყალობით, რომელიც აქვს ჩვენს ქვეყანას, თუმცა ეს არ არის საკმარისი ჩვენი ამბიციური ამოცანა, სიღარიბის ბოლომდე განულება და რა თქმა უნდა ამისთვის ხშირდება ეკონომიკური ზრდის მაღალი ტემპის შენარჩუნება. ამისთვის არსებობს ამბიციური პროექტები, მათ შორის არის ამბიციური ინფრასტრუქტურული პროექტები დაგეგმილი, ბოლომდე იქნება მიყვანილი რა თქმა უნდა ისტორიული პროექტი, რიკოტის პროექტი, ფილისი-ბათუმის ავტობანის პროექტი, ასევე გაგრძელდება ავტობანის მშენებლობა საზღვრების მიმართულებით, ეს ხება სომხეთის საზღვარს, აზერბაიჯანის საზღვარს, იცით რომ აქტიურად მიმდინარეობს სამუშაოები იმისათვის, რომ აშენდეს ანაკლიის პროექტი, გვაქვს ასევე ამბიციური გეგმა, რომელიც უკავშირდება თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მშენებლობას, ასევე განათლების სფეროში ჩვენი მხრიდან იქნება წარმოდგენილი ძალიან ამბიციური, უაღრესად ამბიციური გეგმა, რომელიც განსაკუთრებით შეეხება საუნივერსიტეტო განათლებას. არის კონკრეტული მნიშვნელოვანი პროექტები, როგორც არის სტადიონის პროექტი, ამ შემდეგ ყველა მიმართულებით იქნება ეს განათლება, კულტურა, სპორტი, ჯანდაცვა, სოციალური უზრუნველყოფა, ეკონომიკა, საგანმანათლებლო და ნებისმიერი სხვა, გვექნება წარმოდგენილი ძალიან ამბიციური გეგმები, რაც იქნება ჩვენი საარჩევნო პროგრამის შემადგენელი ნაწილი. აი ამ ამბიციური გეგმების ნაცვლად თქვენ და არა მხოლოდ თქვენ საუბარი დაუთმეთ წინა ხელისუფლებას, ომსა და მშვიდობას შორის არჩევანს და კიდევ ერთხელ თქვით, რომ ფუძეკაცი არის საჭირო. რეალურად ძალაუფლების დაკარგვის რისკები დაინახეთ, ბატონო ირაკლი, 12-წლიანი მაშინ 30% გვაქვს რეიტინგი. აი, როდესაც ფუძე კაც ეძახეთ არჩევნებში, ეს კიდევ ერთხელ მიანიშნებს თუ არა ამაზე, იმიტომ რომ ხოლმე ოპონენტები რეიტინგი გვაქვს. რეიტინგი გვაქვს 30%. ფუძე კაცი გვჭირდება იმისათვის, რომ ივიღოთ საკონსტიტუციო უმრავლესობა. ეს არის ჩვენი ამბიციური მიზანი და მე ვფიქრობ, რომ ყველანაირი წინაპირობა არსებობს ამ მიზნის შესასრულებლად. შესაბამისად, გვჭირდება სწორედ ხუთზე კაცი იმისათვის, რომ ქართულმა მოსდებმა მიიღოს საკონსტიტუციო უმრავლესობა. სწორედ ეს საკონსტიტუციო უმრავლესობა არის საუკეთესო გზა იმისათვის, რომ გადაიჭრას გრძელვადიან პერსპექტივაში ჩვენი ეროვნული საკითხები, ხო, მათ შორის იმისათვის, რომ საქართველოს ერთხელ და სამუდამოდ დამკვიდრდეს ჯანსაღი პოლიტიკური სისტემა, ჭირდება საკონსტიტუციო უმრავლესობა ჭირდება იმისათვის, რომ გასამართლდეს არალეგიტიმური, არაკონსტიტუციური პოლიტიკური ძალა ნაცმოძრაობა. ამისთვის ჭირდება ჩვენ ხუთზე კაცი საკონსტიტუციო უმრავლესობის მოსაპოვებლად. თქვენ მოისმინეთ ირაკლი კობახიძის განცხადები, რომელიც მან ცოტა ხნის წინ მცხეთაში ჟურნალისტებთან გააკეთა. ქრონიკა ამის დასრულებულია, მაგრამ ხვალ რამდენიმე შედეგი მაგოთლებს.